რომელიც არის მეტალურგიის რკინიგზის და რითი იქნება როგორ უნდა მოკვდეს იმათი ჩახუტება მართალი ხარ მართლაც ყულად არ ნერვიულობს ეს კაცი მოდი ახლა გიორგი მომის დღეს საღამოს 10 ნახევარზე აგერ ჩვენს ტელევიზიაში ქოემო ქართლის ტელევიზიაში უნდა მოვიდნენ აი ეს კოაბიტირებულები ნაციონალების მერობის კანდიდატი მომისმინე კაც ყურადღება ნაციონალების მერობის კანდიდატიც და ოცნების მერობის კანდიდატიც მოვა ესე აქვს ნათქვამი მეც მივალ და მოусმინეთ როგორ ვაპირებ დეტალურად რამდენიმე საათი ვილაპარაკე პირადად ჩვენთვის შენ სამსახური გააქვს